მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ძალიან ისეთი პატარა გაშლა იქნება. საჯარო გაშლა ტაროსგან. კონკრეტული პიროვნება, როგორ არის თქვენს მიმართ და რა უდევს გულში თქვენს მიმართ. ნახოთ. შევეკითხოთ. კონკრეტული პიროვნება და თქვენ. Როგორ ჩანხართ თქვენ ორნი? თქვენ ორნი როგორ ჩანხართ? აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები და მაგი. ეს პიროვნება რო იცოდეთ თქვენ, აი არასოდეს არ გადის თქვენი ცხოვრებიდან. სულ ყავხართ რაღაცაი ყურადღების არეში. გიყურებთ, როცა თქვენ გონიათ, რომ არ გაქცევთ ყურადღებას. თუნდაც არ იყოთ შინ, მაინც თითქოს დაინტერესებულია თქვენი ცხოვრებით. თქვენგან მიაქვს ენერგიები. რაღაცაი შემოპარული ვით არის თქვენ ცხოვრებაში, იცით? მონეტების რაინდი. Ფულის ინტერესი აქვს ამ ადამიანს. Მე არ ვიცი ხო თქვენ რამდენი გაქვთ საშუალება, მაგრამ ფულის ინტერესით ჩანს. ასე დაიწყო თავიდან. აი რაღაც აი ესეთი ურთიერთობა. მისი ინტერესი არის ფული, ფინანსები, კეთილდღეობა, კარგად ცხოვრება. თვითონ რას წარმოადგენს ნახოთ. ემოციური ადამიანი. ცოტა-ცოტა ალკოჰოლზე დამოკიდებული, უყარს მოწევა. Შეიძლება უცბად შეგიყაროთ და უცბადვე გადაგიყაროთ. ძალიან მერყევი ბუნების, ძალიან მერყევი ხასიათი, საერთოდ თასების მეფე ესეთია. არ არის სანდო პიროვნება ურთიერთობაში. არ არის სანდო მისი გრძნობების გამო. ვნახოთ კიდევ აბა, რა მოგიტანათ ამ პიროვნებამ? მერვე კარტი შემოიტანა. Რა მოგიტანათ? ეს პიროვნება გახდა თქვენი, იცით რა, აი ეს ინფორმაცია იკითხება რაღაც ორ მხრივ, ორი მიმართულებით. ერთი, რომ ეს პიროვნება იმყოფება თქვენი მეუღლე და განქორწინებული, თქვენი ყოფილი მეუღლე. აგრეთვე შეიძლება ეს იყოს თქვენი საყვარელი ყოფილი მეუღლე, ყოფილი საყვარელი ყოფილი. და რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ეს ყველაფერი ძალიან ისე განონზომიერად მოხდა, სამყაროდან დაშვებული. თითქოს თქვენთვის, რომ თქვენ დაგენახათ, აი გენახათ ეს გამოცდილება, გაგებლოთ ეს გამოცდილება, რომელიც გარკვეულ ნერვიულობასთან იყო დაკავშირებული. რა მოგიტანათ ამ პიროვნებამ თქვენ? ამ პიროვნებამ თქვენ თქვენი წარმატება დააბრკოლა. თქვენ იდექით ძალიან ისეთ წარმატებულ გზაზე და ამ პიროვნების შემოსვლით შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ გაიღუნა კიარა და როგორ ვთქვა, აი შეიცვალა თქვენი კურსი. მიდიოდით ასე და აი ასეთნაირად გადაუხვიეთ სწორი თქვენი ნამდვილი გზიდან. და ეს მოხდა სწორედ ამ პიროვნების, ნუ დამსახურება, ამ პიროვნების ბრალია, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. მაგრამ არაფერი არ ხდება რაღაც პლუსის გარეშე. რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? ნახოთ ხა. რა შეგძინათ, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? შევხედოთ ერთი. რა შეგძინათ, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? ამ ურთიერთობამ, რომელიც დაირღვა, აი ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანათ ძალიან ისეთი რამდენიმე იმედგაცრუება პირად ცხოვრებაში. 1 2 3 თქვენ გეგონათ, რომ გამოჩნდებოდა ძალიან ისე ადვილა თქვენ ცხოვრებაში მეორე ნახევარი, მაგრამ არა. ერთიც გართობით შემოვიდა, მეორეც გართობით შემოვიდა და მესამეც გართობით შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ ერთი. შემდეგი შეგითვა, თქვენი ურთიერთობა ეხლა. თქვენი ურთიერთობა ეხლა. მერვე არკანი ამოვიდა.
Ragat ჩქარობს, თითქოს რაღაცა პერსპექტივა ამოვიდა. Თქვენთვის იშლება დევიანტური თვარის ტარო. Ისევ და ისევ ამოვიდა მონეტების პაჟი. Კონკრეტული პიროვნება, რომელიც ეს შეიძლება იყოს თქვენი შვილი, თქვენი ვაჟი, ან და ის პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით არის ეხლა. Am pironobas aqs agats monetebis interesi isebe rogos tkuens meugles da saertot vagvirdebi rom tkuen izidavt usakmur mamakatseps ragats aise chans mashin ese ki tkuen unda iqot sakmiani ese gamodis tkuen unda iqot sakmiani tkuen unda kondet finansebi tkuen unda kondet puli rom dainteresot es khalki aba vnakhot tkueni finansuri mdgomareoba tkueni finansuri mdgomareoba თქვენ ფინანსურად გიმართლებთ, სამაგიეროდ სიყვარულში არ გიმართლებთ. Ამოვიდა მე-7 არკანი, ეს არის ვარსკვლავი. ვარსკვლავი თქვენი დასახული მიზნის მიღწევა, თქვენ მიაღწევთ თქვენს დასახულ მიზანს. Მაგრამ როგორ იცით, აი ძალიან ისეთი გულგატეხილობის მერე, ძალიან ისეთი მწარე გამოცდილების მერე, როცა ადამიანს როიტყვიან დაღლის გრძნობები, სიყვარული, გაუმართლებლობა ამ გრძნობებში, ამ სიყვარულში, შეიძლება ითქვას, რომ გრძნობება შეგჭამეს ემოციებმა და სიყვარულმა. Მაგრამ თქვენს ჩანაფიქრს მაინც აღწევთ. Აქ ჩანს ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები არის მოლოდინის რეჟიმი, როცა ელოდებით, რომ აი ახლა გამოჩნდება, აი ახლა გამოჩნდება. Უკვე თითქმის ხელი გაქვთ ჩაქნეული, რომ საერთოდ შეიძლება ვინმე გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში. Იქნება ესეთი ვარიანტი სამყაროდან ჩანს შემოთავაზება. Მაგრამ რაღაცნაირად ჩაკეტილი გაქვთ გულის ენერგეტიკული არხი და არავის არ უშვებ თქვენ ცხოვრებაში. Რომ ისევ და ისევ საკუთარი მიზნებისთვის არ გამოგიყენონ, ხო ესეა? Აქ ჩანს კიდევ ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები ეს არის მოლოდინის რეჟიმში ყოფნა, რომ ფინანსურად გაგიმართლებთ თუ არა. Ну, რაღაც ესეთი სიტუაცია ჩანს. Შეიძლება ვიღაცა გიშლიდეთ ხელს, შურიანი. Ან და ვიღაცა იყოს ჩასაფრებული, რომ თქვენ წარმატებას არ მიაღწიოთ. Ეს არის ეხლანდელი ინფორმაცია. Ამიტომ, ნუ ჩააყენებთ საქმის ყურში, ნუ რავის, რასაც დააპირებთ, ხო? Ნუ გააჟღერებთ ხმამაღლა. Მაგალითად, ამას ვაპირებ. Არ უთხრათ სხვას, თქვენ არ იცით ის სხვა როგორ მოგისმენთ, თქვენ არ იცით ის რა გულით მოგისმენთ. Ხო, ვნახოთ აბა. Ესე იგი, თქვენი ურთიერთობა მომავალში, საერთოდ თქვენ და ის. Აქ ამოვიდა მომავლის ფორტუნა, დედის ბორბალი ამოვიდა. Ჩანხართ როგორც ძალიან გაძლიერებული ადამიანი, რომელსაც უკვე ადვილად ვერავინ ვეღარ გააბრიყვებს, ადვილად ვერ დაიმორჩილებენ. გამართლება. ექვსიანის მონეტები, როგორც იქნა ამოვიდა ექვსიანის მონეტები. Ღვთის შეწევნა, ღვთის მაგრი, სამყაროდან დახმარება. Ეს თქვენთვის, სამყაროდან დახმარება. Ნახოთ, როგორ იქნებით, როგორ ჩანხართ ამ დახმარების მერე. თქვენი სურვილის ასრულება, კვერთხების ტურზე ამოდის. თქვენი დიდი ხნის სურვილის ასრულება. Აი, აუცილებლად უნდა დავამატოთ დიდი. Იმიტომ რომ დიდი ხანი თქვენ ნატრობდით აი ამას, ამ რაღაცას. Და ამ რაღაცასთან ერთად ამოვიდა აი ეს ტუზის კვერთხები, რომელიც გიწყობთ თქვენ ხელს, რომ განხორციელდეს ის თქვენი რაღაცა ჩანაფიქრი. Აბა ვნახოთ ერთი, ესეც შევეკითხოთ ბარემ. Ესე იგი, რა თვალზე გიყურებთ კონკრეტული ადამიანი? Არა, ეს აიდან მოვიტანე კაცო. აი ეს წავიკითხე უცბად. რაღაცა სქემა მქონდა შედგენილი. Ესე იგი, კონკრეტული ურთიერთობა, რომელმაც მოგიტანათ ძალიან ისეთი ქაოსი, აგაცდინათ თქვენი გზიდან, დავიხლართათ ცხოვრება და ასე შემდეგ. Და თქვენ მაინც პოულობთ თქვენს გზას და სურვილის ასრულება ჩანს. Აი, ხო გითხარით.
თქვენ მაინც პოულობთ თქვენს გზას. ზეციური მფარველი ანგელოზების თუ ზეციური მფარველი ძალების მიერ უკან იხევენ ის უარყოფითი ძალები, რომლებიც აქამდე, ასე ვთქვათ, გიხლართავდნენ ცხოვრებას. ძალიან კარგი კარტია მოვიდა. ათიანის თასები, თქვენი დამშვიდება, თქვენი დაწყნარება და თქვენი დაოჯახების თემა. აი ნახეთ, წინა პლანზე წამოიწია. ვისაც დედობა უნდა, გახდება დედა. ვისაც მეუღლე უნდა, რომ ყავდეს, გეყოლებათ მეუღლე. ვისაც ოჯახი უნდა, რომ ყავდეს ლამაზი ოჯახი, გეყოლებათ ლამაზი ოჯახი. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და ვისაუბრეთ რაზე? თქვენს მომავალზე. თქვენს მომავალზე და თქვენს აწყოზე და თქვენს წარსულზე. აი ესეთი დამშვიდებული ესეთი წყნარი და ვისაუბრეთ პიროვნებაზე. ვისაუბრეთ პიროვნებაზე, რომელიც ну რაღაცა თვალზე გიყურებთ, აი ესე კონკრეტულ რა თვალზე გიყურებთ კონკრეტული ადამიანი. გიყურებდათ, გიყურებთ ანდა მომავალშიც. ეს ადამიანი ეხლა მომავალში აღარ იქნება და თქვენ გელოდებათ საერთოდ განსხვავებული მომავალი, აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული თქვენი წარსულიდან. წარსულში რაც იყო, ის არის უკვე დამთავრებული, დასრულებული და მოემზადეთ მართლა კარგი მომავლისთვის, მართლა მშვიდობიანი მომავლისთვის, რაც მთელი გულით სულით და მთელი არსებით გწურიათ, რასაც ქვია. თქვენი წილი ბედნიერება მოდის, თქვენი წილი ბედნიერება მოიჩქარეს და ის ძალიან მალე იქნება თქვენთან. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება, ვიდეოს გამო დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. დავთქვათ დროს, საათი, ჩავეკითხოთ ტაროს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, რა თქმა ეხლა კი არა. აი პერსონალურად ტაროს გაშლის დროს მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირებას. გამოგზავნით თქვენს ფიქრებს, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც. თქვენი ფიქრებით, კონცენტრირებით, თქვენი ფიქრების კონცენტრირებით დასტასთან, თქვენ დასტას გადმოსცემთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციას გადმოგცემთ მე თქვენ. ინფორმაცია, რომელიც ქვეცნობიერის დონეზე არის თქვენში დალექილი და უბრალოდ არ გესმით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ჩემო მეგობრებო, ჯანმრთელობა, მშვიდობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.